ჩვენ სტუმარი გახლავთ პროფესიული კოლეჯ სპექტრის დირექტორი მათე ტაკიძე და მასთან ერთად ვისაუბრებთ პროფესიული განათლებისა და პროგრამების პოპულარული პროფესიების შესახებ და ზოგადად დასაქმების ბაზარით საქართველოში თუ როგორია ამ ყველაფერზე. რა თქმა უნდა, პასუხს გაგცემთ ჩვენ სტუდიის სტუმარი. დილა მშვიდობის, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან მახარებს თქვენ მოსვლა, იმიტომ რომ არაერთი სიახლე გაქვთ, რომელიც ჩვენს მაყურებელს უნდა გავაცნოთ. უპირველესად მოგესალმები და კიდევ ერთხელ მადლობა ერთწლოვნებას, იმიტომ თქვენ მუდმივად აპელირებთ განათლების სისტემაზე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და პოპულარიზაცია არის ახალგაზრდებისთვის და მადლობა ამისთვის თქვენ. რაც შეეხება მიმართულებებს, არის ძალიან ბევრი საინტერესო მიმართულება და მინდა მაყურებელს უთხრა, რომ აი მაგალითად დღეს არის მიმდინარე რეგისტრაციები, ისწავლი და დასაქმდი, რომელიც არის მერიის დაფინანსებით, თბილისის მერიის დაფინანსებით, ანუ ნებისმიერ მოქალაქეს, რომელიც სურს, რომ მიიღოს ახალი უნარები და მოემზადოს და დასაქმდეს, ამის სრული საშუალებები არსებობს. მით უმეტეს მე მინდა ვთქვა, რომ დღეს ბაზარზე არის საოცრად დიდი მოთხოვნილება ქართულ ბაზარზე. ანუ ბიზნესი ჭირდება ძალიან ბევრი მაღალი დონის პროფესიონალი, არის ბევრი ვაკანსიები, უბრალოდ ამას ჭირდება ადამიანები, მოვიდნენ ჩვენამდე, მიიღონ შესაბამისი განათლება და შემდეგ ძალიან წარმატებულად დასაქმდნენ. მოთხოვნები ბოლო პერიოდში ძალიან გაიზარდა, ჩვენ რეფორმების მთელი ესე ვთქვათ მიმართულებები ჩავატარეთ, ეს იქნება, ეს არის ინტეგრირებული განათლება, როცა უკვე 10 კლასიდან ბავშვებს შეუძლიათ, რომ 10, 11, 12 კლასები დაამთავრონ პროფესიული განათლების სისტემაში, გახდნენ პროფესიონალები და პარალელურად მიიღონ საშუალო განათლების სასკოლო ატესტატი. ეს რეფორმის ახალი ტალღაა და ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან წარმატებული, იმიტომ რომ მოთხოვნა ძალიან დიდი არის და შესაბამისად მინდა ვთქვა, რომ ეს რეფორმა ძალიან წარმატებით მიმდინარეობს. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, არსებობს ძალიან დიდი დაინტერესება პრაგმატული მოსაზრებებით უკვე თაობიდან, რომელიც დღეს მოდის საქართველოში, მათ უნდათ პროფესიული განათლების მიღება. ძალიან მოკლე ვადაში რა არის პროფესიული განათლების ხიბლი, ანუ მოკლე ვადაში ღებულობ განათლებას, მოკლე ვადაში ხდები პროფესიონალი და შესაბამისად საქმეები. მით უმეტეს ანაზღაურების სისტემას თუ გადავხედავთ, დღეს ქართულ ეროვნულ სივრცეში, ქართულ ბიზნეს სივრცეში არის საკმაოდ სოლიდური და ამისთვის აღარ გჭირდება აუცილებლად მოიძიო უცხოური რომელიმე ქვეყანა, სადაც შეიძლება წახვიდნენ და ასაკვნე, იმიტომ რომ დღეს ქვეყანას აქვს შესაბამისი ბიზნეს განვითარების პირობები, ბიზნეს ჭირდება პროფესიონალ კადრები. მთავარი არის რა, მიიღო ეს განათლება, ჩამოყალიბდე, კონდეს პრაგმატული ჩამოყალიბებული აზროვნება და დამერწმუნე, რომ ეს წარმატება ძალიან მარტივად მოდის ნებისმიერ მოქალაქემდე. მით უმეტეს სახელმწიფო მთავარი დონორი ამ შემთხვევაში და ნებისმიერ მოქალაქე, სადაც არ უნდა იყოს საქართველოს ნებისმიერ კუთხეში. ეს არის ქალაქები, დაბები თუ სოფლები, მათ შორის უკვე ყველგან არის ხელმისაწვდომობა პროფესიულ განათლებაზე, დაფინანსებულია სახელმწიფოს მიერ, არჩევანი არის საკმაოდ დიდი. ეს არის სოფლის მეურნეობა, ეს არის IT ინჟინერია, ეს არის სამშენებლო ინჟინერია, ეს არის სამედიცინო მიმართულებები, ეს არის ავტო მიმართულებები, ანუ ყველა მიმართულებაზე და მათ შორის სოფლის მეურნეობა ბოლო პერიოდში, რომელიც ძალიან განვითარდა და მე აქ არ შეიძლება რომ მცირე ესე ვთქვათ ეს არ გავაკეთო, რომ ისი უწმიდესობა სადღაც დაახლოებით ალბათ 20-25 წელს უკან ძანებდა, რომ სოფლის მეურნეობის განვითარება ეს არის უპირობო, იმიტომ რომ უნდა განვითარდეს ჩვენ აგრარული მეურნეობის ქვეყანა ვიყავით მთელი ცხოვრების განმავლობაში. ხო და დღეს ეს დაიწყო ეს პროცესი ფათაშურ და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი мотиваცია, ძალიან ბევრი ინვესტიცია იდება და შესაბამისად კადრები ჭირდება ამ ბიზნესებს, რომ ამ სოფლის მეურნეობის მიმართულებაში ბევრი ადამიანი უნდა დასაქმდეს და მათ შორის ადგილები ძალიან მთავარია, ადგილობრივი, რაც მთავარია ქვეყნის მოქალაქე და აღარ არის საჭირო, რომ აუცილებლად ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ მოწევა კი არ ჭირდება. ჩვენ შეგვიძლია დღეს გვაქვს ამის საშუალება, ადამიანური რესურსი გვაქვს, ინტელექტუალური რესურსი გვაქვს, ძალიან მაღალი დონის ლაბორატორიული მოწყობილობა გვაქვს და შესაბამისად აღჭურვილობა გაგვაჩნია. ამიტომ დღეს ჩვენ ძალგვის ადგილზე ქვეყანაში მოამზადოთ ის კადრები, რომელიც ჭირდება ზუსტად ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის, იმიტომ რომ ნებისმიერი დასაქმებული მოქალაქე არის ქვეყნის წარმატება. ნებისმიერი ბიზნესის განვითარებას ხელს უწყობს პროფესიონალ კადრები და მე გაეროს დასკვნას ვეთქვი მოსახლეობას, 20 წელს დაიდო ეგეთი დასკვნა, რომ საქართველოში არ არის იდეების, პროექტების და ფინანსური შეზღუდვების პრობლემები, არამედ არსებობს ადამიანური რესურსის გადამზადების. ანუ მთავარია, რომ ადამიანური კაპიტალი მოამზადოს, ჩვენ ადამიანებს მივცეთ საშუალება, რომ მოემზადონ პრაგმატულად, ჩამოყალიბდნენ და ამერწმუნოთ, რომ შემდეგ განვითარებას თვითონ პოვებენ, იმიტომ რომ ჩვენს გარეშეც კი მათ
დასაქმებენ. ჩვენც არ დავეხმაროთ, შემდეგ მიუხედავად იმისა, რომ ვეხმარებით და შუამდგომლობას უწევთ ბიზნესებთან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბიზნესთან გვაქვს ყოველდღიური მჭიდრო, ძალიან ახლო ურთიერთობები მათ ჭირდებათ ეს ადამიანები, მაგრამ როგორც კი პროფესიონალს ხედავენ, დამირწმუნეთ, რომ როცა კურსი დამთავრებული არ არის, უკვე ადამიანები დასაქმებულიყოთ, მიყავთ, ეძიებენ, უთანხმებენ, კონტრაქტებს უფორმებენ და ასე შემდეგ. ამიტომ მინდა ახალგაზრდობას რა განსაკუთრებით, რომ დღეს როცა მე მეუნებია, რომ აი სამსახურის პრობლემა არსობს, გააჩინია რა გსურს, რა გინდა, თორე სამსახური როგორ არ არის, ვაკანსები ძალიან ბევრია, სამსახური ძალიან ბევრია, შესაბამისი სასწავლო სივრცეები ძალიან ბევრია, სადაც შეიძლება მიიღო ეს ცოდნა და განვითარდე, ამიტომ რატომაც არა, თუ ამის სურვილი გააჩინა. თქვენ ახერხებთ იმას, რომ წერო რეგიონები ახსენეთ, რომ ეს პროფესიული განათლება შეიძლება საგვარად ყოველსათვის ხელმისაწვდომი იყოს და რამდენადაც ვიცით, ფილიალი ხსნება კიდევ საჩხერეში. კი, ჩვენ ვაკეთებთ ახლა უკვე ოქტომბრის თვეში გავხსნით, ოქტომბრის მეორე ნახევარში გავხსნით საჩხერეში და რატო? ჩავატარებ კვლევები, ეს არის ჭიათურის საჩხერისა და ოონის ახლომდებარე რაიონები, სადაც ძალიან დიდი მოთხოვნარი ბიზნესიდან და ადგილობრივი თვითმართველობებიდან გამომდინარე ქედა, რომ დეფიციტი არის პროფესიონალ კადრების, ეს იყო თხოვნა, შენობა გადმოგვცა, ანუ ძალიან კარგი თანამშრომლობა გამოგვივიდა თვითმართველობასთან, დანარჩენის აღჭურვის ნაწილში ჩვენ შევედი და ანუ ინტელექტუალური, ეს არის პროგრამული თუ ასე შემდგომ, რა თქმა უნდა წინასწარი კვლევები ჩატარდა, მათ შორის ბიზნესთან შეხვედრები, სკოლებთან შეხვედრები, მოსახლეობასთან შეხვედრები, ერთობლივად ჩამოვყავდით რა პროფესიები ჭირდებოდა და გვინდოდა და მე თქვენი ეთერის საშუალებით მინდა გადავხვდო მადლობა განსაკუთრებით თურქეთის საერთაშორისო თანამშრომლობის პოსტიკას, რომელიც დაგვეხმარა და ეს ლაბორატორიის აღჭურვა გაგვიკეთა უთანამედროვე დონეზე და საჩხერეში დღეს გვაქვს სასწავლო ტრენინგ ცენტრი კოლეჯ სპექტრი, სადაც შეეულე ნებისმიერ მოქალაქეს, როგორც ადგილობრივს, ესევე ჭიათურის ცხოვრებს, ესევე ონის და სხვა ახლომდებარე რაიონების ცხოვრებს, ძალოს და ყოველგვარი გადასახადის გარეშე მოვიდნენ ადგილზე, მიიღონ ის სასურველი პროფესია, რომელზედაც იმ რაიონებში არის ძალიან დიდი მოთხოვნა და შესაბამისად დასაქმება ადგილზევე მოხდება. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს მიმართულები განვავითაროთ, ახლა ატენში ვიწყებთ, ძალიან საინტერესო თემას ვაკეთებთ, ქვის მხატვრული დამუშავების მიმართულება, მათ შორის საეკლესიო და რელიეფური, ბარელიეფური ჩუქურთმები და ასე ამის გვინდა რომ ეს გავაკეთოთ და ყველაზე მთავარი რა, რომ ყავს საოცარი ადამიანი, რომელიც ამაში ჩართულია და ფრანგი მეგობრები, რომელმაც გადაწყვიტეს, რომ ატენში მზად არიან ისინი, გაიღონ ინვესტიცია, ააშენონ ანუ სასწავლო ტრენინგ ცენტრი და როცა ისინი ჩამოვიდნენ და ნახენ თუ როგორი დიდი სკოლა აქვს საქართველოს განსაკუთრებით ქვის მიმართულები და თორნიკე, რომელიც არის პედაგოგი, სხვათაშორის სამების სკოლაშია, წმინდა სამების სკოლაში არის გაზრდილი და ეს არის საუკეთესო სპეციალისტი ქვის მიმართულებაში, უფრო ჩვენ გვიდა სისტემურად ვაქციოთ, ეს ყველაფერი ჩამოვაყალიბოთ, მიღება გამოვაცხადოთ, უფასოდ იქნება სწავლება და ამან ვიცით საშუალება განვავითაროთ, მე თუ მეტეს ფრანგებსაც დიდი გამოსტილება აქვს, ჩვენ ძალიან დიდი სკოლა აქვს შესაბამისად და ამ მიმართულებს, ამიტომ ჩვენ ვეძებთ ისეთ მიმართულებს, სადაც დასაქმება იქნება, სადაც ძალიან დიდი მოთხოვნილება ჩდება და ამის განვითარება გვინდა. ისევე როგორც ქალთა მიმართულების ნარატივი გავაკეთეთ, ახლა კერამიკის სკოლა გავაკეთეთ ჩვენ, სადაც უდიდესი მოთხოვნა ქალბატონების მხრიდან, ანუ შემოსა დამატებითი შემოსავლის წყაროებში ვიძიებთ, რომ დიესახლისებს ჰქონდეთ საშუალება განათლების მიღების და შესაბამისად თავისი შემდეგ ცოდნით მიიღონ დამატებითი შემოსავალი თავისი ოჯახების განვითარებისთვის და მინდა გითხრათ, ახლა ვაცხადებთ მიღებას და უკვე შევსილია ჯგუფები, იმდენად დიდია განაცხადები და ეს מחარებს, იმიტომ რომ მარტო ამაზე არ, ჩვენ 24 ავტორიზებული პროფესია გვაქვს გრძელვადიანი, 24 ავტორიზებული პროფესია გვაქვს მოკლევადიანი და ყველა ამ პროფესიაზე მინდა გითხრათ, რომ მოთხოვნა არის ძალიან დიდი, კონკურსია ყველა მიმართულებაზე, ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველო უკვე წავედით პრაგმატული აზროვნების გზით და ადრე არ იყო ეგეთი ამბავი პროფესიული განათლებაზე. რომ მეათე კლასიდან მოყოლებული, მეათე, მეთერთმეტე, მეთორმეტე კლასელებს შეუძლიათ რომ შემოგიერთენ, შესაბამისად გასცემთ სერტიფიკატს და ატესტაციას, დიპლომს და საშუალო განათლების ატესტაციას. ძალიან მნიშვნელოვანია დავასახელოთ ასევე ასაკი, არის თუ არა შეზღუდული მიღება ამ თუ პროფესიაზე? ეს დაბალი ზღვარი ყველაზე ქვევით არის, ანუ როცა მეათე კლასში უკვე ბავშვი საბაზო განათლება დასრულებული და შეუძლია რომ ბავშვი განათლებაში პარალელად ისწავლოს, მე გიტყვით ახალ რეფორმას, ახლა წელს 20 სკოლაში შევიდა ეგრეთ წოდებული ინტეგრირებული სწავლება, ეს
არის საპილოტე პროგრამა, მათ შორის დედაქალაქის და რეგიონების სკოლებში და უკვე დაიწყო სწავლება და კოლეჯებში დაწყებული იყო და კიდე უფრო ვითარდება ამ ყველაფრის განვითარება, რა თქმა უნდა პროფესიულ განათლებასთან ერთად. რაც ეხება ზევითა ზღვარს, მე მინდა გითხრათ, რომ ზევითა ზღვარი არ არის დაწესებული, რატომაც არა, თუ კი მოქალაქეს სურს ნებისმიერ ასაკში, რომ მას უნდა პროფესიის შეცვლა და მე შემიძლია მოვიყვანო ათეულობით მაგალითი, როდესაც 65 წელს ზევით ბევრი გადაცილებული მოქალაქე, რომელმაც დაამთავრა პროფესიული სასწავლებელი, დღეს მუშაობენ ისინი და მინდა ვთქვა, რომ ისინი თვლიან, რომ მათ თავიდან დაიწყეს ცხოვრება, იმიტომ რომ მათ გაუჩნდათ ინტერესი ცხოვრების მიმართ, მათ აქვს შემოსავალი, მათ ოჯახში შეაქვთ და ოჯახს ეხმარებიან ეკონომიურად და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ადამიანი საკუთარ საჭიროებას ხედავს და ამას იძლევა პროფესიული განათლება. გინდა სწავლა, მობრძანდი, დააკაკუნე, კარებს გაგიღებენ და შემდეგ უკვე დამოკიდებულებია. უფასოდ აბსოლუტურად ყოველგვარი გადასახადის გარეშე ყველა იმ პროფესიაზე, რომელზედაც ახლა ვისაუბრებ. ბოლოს მინდა კითხო, მათ ჩვენ დრო იწურება, რომელია ყველაზე პოპულარული პროფესიები, რასაც სწავლისთვის ირჩევენ ან დასაქმებაში ადგება და დამკვეთები ეთქვა. მე გეტყვი, რომ სამშენებლო ინჟინერიაში არის უპრეცედენტოდ მაღალი მოთხოვნა. ანუ დაწყებული გეოდეზიიდან, ეს არის ენერგეტიკა, ეს არის მშრალი მშენებლობა, ეს არის კონდიცირების სისტემები, ეს არის შედუღების სისტემები. ანუ ვერ გამოუყოფ წყალარინება, წყალმომარაგება, სანტექნიკა, ტექნიკის მიმართულებები, ბევრი პროფესია, რომელზედაც იმდენად დიდია მოთხოვნა, რომ დამერწმუნდეთ, ბაზრის დაკმაყოფილება ძალიან გვიჭირს, მიუხედავად იმისა, რომ მოთხოვნა ძალიან მაღალია ბიზნესიდან, ვიდრე ვაწოდით იმდენი რაოდენობის კადრებს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი გამტარუნარიანობა ძალიან მაღალია, მიუხედავად იმისა, რომ მოკლევადიანებში ვამზადებთ ასეულობით ადამიანს, ანუ ბაზრის დაკმაყოფილება ვერ ხდება, იმიტომ რომ ვერ შევაჭერეთ ბაზარი, შესაბამისად მოთხოვნა დიდია, ბიზნესი ვითარდება, ისინი ახალ ოფისებს ხდნიან, ახალ ინვესტიციებს დებენ და მათ ბევრი კადრი ჭირდება შესაბამისად. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. პროფესიული კოლეჯის სპექტრის დირექტორი მათე ტაკიძე იყო ჩვენი სტუმარი.